მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო, სიხშირიდან FM 98 ეთერშია გადაცემა რეაბილიტაცია დღეს და მე მისი წამყვანი სოფო ტაბაღოა. დღეს გადაცემაში ვისაუბრებთ საქართველოში მარტოხელა მშობლების მდგომარეობის შესახებ. შესაბამისად სტუმარი შევარჩიეთ იურისტი სალომე მეზურნიშვილი, რომელიც შემდგომ უკვე გაგვეცნობა და რატომ არის სალომეს ჩვენს გადაცემაში ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანი. 2017 წელს სალომეს ორგანიზაციამ ჩაატარა კვლევა და შესაბამისად დღეს სალომეს ვთქვათ, რომ გაგვაცნოს უახლესი ინფორმაცია საქართველოში მარტოხელა მშობლების მდგომარეობის შესახებ. მეც გავეცანი ამ კვლევას მანამდე სანამ სალომეს მოვიწვევდით და ნათლად ჩანს კვლევის ანალიზით, რომ საქართველოში მარტოხელა მშობლების მდგომარეობა არც თუ ისე სახარბიელოა, პრობლემები აქვთ მრავალმხრივი და ზუსტად ეს მშობლები, რომლებიც მარტოხელობაში აღმოჩნდნენ, საჭიროებენ სამთავრობო თუ არასამთავრობო მხარდაჭერას, საჭიროებენ იმ საზოგადოების მხარდაჭერას, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენთ, ვინაიდან მარტოხელობა ხშირად არის დააკავშირებული სტიგმასთან, მაღალ სტიგმატიზაციასთან. სალომე, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა, რომ აქ ხართ, ჩვენთან ხართ და ვისაუბროთ თქვენ შესახებ, თქვენი საქმიანობის შესახებ, რა კავშირი გაქვთ ზოგადად მარტოხელა მშობლების ჯგუფთან, რამდენად და პირველი კითხვა ზუსტად ეს იქნებოდა ჩემი მარტოხელა მშობლობის სტატუსი, რას ნიშნავს დღეს საქართველოში მარტოხელა მშობელი? დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მოწვევისთვის. ჩვენი ორგანიზაცია ადამიანის უფლებების განვითარების ფონდი უკვე 1 წელია ახორციელებს მარტოხელა მშობლების უფლებების ადვოკატირების პროექტს და იგი მოიცავს როგორც სამართლებრივი დახმარების ნაწილს, ასევე ადვოკატირების ნაწილს. შესაბამისად, საკმაოდ დატვირთული არის პროექტი აქტივობების თვალსაზრისით. და სხვადასხვა მიმართულებით ვმუშაობთ ჩვენი პროექტის გუნდი. პირველ რიგში სტატუსზე გამომახვილებ ყურადღებას. სტატუსი საქართველოში 2015 წლის ივნისიდან არის ოფიციალურად ძალაში შესული. დღევანდელი მდგომარეობით სტატუსის მიღება შეუძლია იმ ადამიანს, როგორც ქალს ისევე კაცს, რომელიც არარეგისტრირებული ქორწინების გარეშე იყოლიებს არასრულწლოვან ბავშვს და ბავშვის დაბადების მოწმობაში არ იქნება მონაცემი მეორე მშობლის შესახებ. ან იშვილებს ბავშვს და შესაბამისად არარეგისტრირებული ქორწინებით, რა თქმა უნდა, ასევე დაბადების მოწმობაში არ იქნება მეორე მშობლის მონაცემები მითითებული. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი არის პარლამენტის მხრიდან აღნიშნული სტატუსის საკანონმდებლო დონეზე რეგულირება, რეალურად გამოდის, რომ მარტოხელა მშობლების წრე ძალიან ვიწროა. ამ სტატუსის მიღმა დარჩენილია ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც რეალურად მსგავსი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა აქვს, როგორც დღეს სტატუსის მქონე მარტოხელა მშობლებს. თუმცა იმასაც მინდა ხაზი გაუსვარო, რეალურად მარტოხელა მშობლები, ვინც დღეს არიან უფლებამოსილნი მიიღონ სტატუსი, გამოირჩევიან ორმაგი მოწყვლადობით, ვინაიდან ისინი როგორც ეკონომიკურ დონეზე არიან ძალიან გაჭირვებულები, ასევე მათ უწევთ საზოგადოების მხრიდან საკმაოდ დიდი ნეგატიური, ასე ვთქვათ, ზეწოლის გამკლავება, როგორც მათ, ასევე მათ შვილებს. ამდენად არსებობს კანონის დონეზე რაღაც გარკვეული სახის ხარვეზები, რაც აუცილებლად უნდა გამოსწორდეს და კვლევაში ამაზე არის საუბარი ზუსტად. ანუ ერთი რო სტატუსთან არის დაკავშირებული ხარვეზი და ცდილობს ჯგუფი, მე როგორც გავიგე ხო, შევაჯამებ, ცდილობს ჯგუფი რომ სტატუსი უფრო გააფართოვოს, ცნება მარტოხელა მშობლობის არ იყოს დამოკიდებული იმ კრიტერიუმზე, რაც ეხა ამოცემული და ეს კრიტერიუმები იყო ერთი არარეგისტრირებული ქორწინება, ბავშვი უნდა იყოს 18 წლამდე ასაკის და ასევე ბავშვის სააქტო ჩანაწერში არ უნდა იყოს მეორე მშობლის მონაცემები. კარგით, მარტოხელა მშობელი, როცა გვესმის, ასოციაციად ჩდება, რომ ეს არის მარტოხელა დედა. ხშირ შემთხვევაში ვსაუბრობთ ხოლმე და მარტოხელა დედებზე ვსაუბრობთ. სანამ რამდენად ითვალისწინებდა კვლევა თქვენ მოძიება საქართველოში რა ხდება, რა ყავს მარტოხელა მამები საერთოდ?
მიუხედავად იმისა, რომ კანონი აღიარებს მარტოხელა მამას, მინდა გითხრათ, რომ ფაქტობრივად არ არსებობს ოფიციალურად სტატუსის მატარებელი მარტოხელა მამა. ამასთან დაკავშირებით კვლევაზე ხაზიც არაერთხელ გვაქვს გასმული, ვინაიდან ის კრიტერიუმები, რომელიც დადგენილია, რეალურად გამორიცხავს მარტოხელა მამის არსებობას, იმიტომ რომ ნებისმიერი მშობიარე ქალი, რომელიც შედის სამედიცინო დაწესებულებაში, ვინაიდან ის აჩენს ბავშვს, შესაბამისად სამედიცინო დაწესებულებასაც ვალდებულება აქვს სააგენტოს გაუგზავნოს ცნობა, ინფორმაცია, სადაც ფიქსირდება როგორც ქალის მონაცემები, ასევე ბავშვის მონაცემები, შესაბამისად შეუძლებელია ბავშვი დაიბადოს და დედის მონაცემები არ ფიგურირებს, კი, რა თქმა უნდა. ამდენად გამორიცხულია, რომ არსებობდეს მარტოხელა მამა. თუმცა რეალურად მეორე კრიტერიუმი, რომ მარტოხელა კაცმა იშვილოს არასრულწლოვანი ბავშვი და არ იყოს რეგისტრირებულ ქორწინებაში, არის ამის დაშვება შესაძლებელი სავსებით, თუმცა სტატისტიკა, რომელიც დღეს გვაქვს და ივნისის ბოლომდე მდგომარეობით 1719 ადამიანს აქვს სტატუსი, ყველა მათგანი არის აბსოლუტურად მარტოხელა დედა და ამათგან 4 ადამიანი არის, ვინცაც შვილების საფუძველზე აქვს სტატუსი მიღებული. თუმცა თავის დროზე სტატისტიკამ გვიჩვენა დეკემბრის თვეში 2016 წლის დეკემბრის თვეში, რომ საჩხერეში და გურჯაანში 2 მარტოხელა მამა ყავდა და ძალიან გაგვიკვირდა და ვცდილობდით, რომ გაგვერკვია ვინები იყვნენ ეს 2 ადამიანი, თუმცა საბოლოო ჯამში, როგორც ინფორმაცია გავარკვიეთ, გამოდგა, რომ ეს იყო მხოლოდ ტექნიკური ხარვეზი. ამდენად დღეს მარტოხელა მამა არ ყავს, თუმცა სტატუსის მიღმა ძალიან ბევრი მარტოხელა მამა არის, რომელიც მიატოვა ცოლმა ბავშვებთან ერთად და მას მარტო უწევს გაზრდა ან განქორწინებული, ასევე ქვრივი, რომელსაც რეალურად იგივე ანალოგიური მდგომარეობა აქვს, როგორც დღეს სტატუსის მატარებელ ადამიანს, თუნდაც ქალს ამ შემთხვევაში. იმ ოჯახში არის მარტოს დის მამაკაცი შვილებს მარტო და მას შესაბამისად არ აქვს სტატუსი, ხო? დიახ. მარტოხელა მშობლის სტატუსი. მინდა რომ მოვიშველიო ამ შემთხვევაში ზუსტად საერთაშორისო პრაქტიკამ, რომელიც ჩვენ შევისწავლეთ, დაახლოებით 8-9 ქვეყანა შევისწავლეთ, სადაც აბსოლუტურად ერთნაირი მიდგომაა. მინდა აღვნიშნო ისიც, რომ რეალურად სტატუსი ოფიციალურად კანონის დონეზე არ არის გაწერილი, თუმცა განმარტებებს ხვდებით სასამართლო გადაწყვეტილებებში, ბავშვის უფლებების შესახებ კანონებში, ან სოციალური დახმარების კანონებში, სადაც განმარტებული არის უმეტეს შემთხვევაში და ზოგადი ფორმულირება არის ასეთი, რომ მარტოხელა მშობელი არის ადამიანი, რომელიც მარტო წევს მეურვეობას არასრულწლოვან ბავშვზე. და თქვენ წარმოვიდგინეთ, საზღვარგარეთის პრაქტიკიდან გამომდინარე, სტატუსის მატარებელი არის ბებია და ბაბუაც, რომელიც მარტო ზრდიან ბავშვს. ანუ ეს არ არის აპრიორი აუცილებელი. კი, ანუ თავარი არის ადამიანი ზრუნავდეს მარტო და მეურვეობას წევდეს არასრულწლოვან ადამიანზე. ზუსტად ეს არის ჩვენი რეკომენდაციაც, რომ არ ეყრდნობოდეს სტატუსი სააქტო ჩანაწერში არსებულ მეორე მშობლის მონაცემებს და უშუალოდ დაკავშირებული იყოს ფაქტთან, რომ პირი მარტო ზრდის ამ ადამიანს, ვინაიდან თუნდაც იგივე განქორწინებულების შემთხვევაში დღეს საახსრუებლო ბიუროში დაახლოებით 7-3 საქმე არის, სადაც საახსრულების ნაწილზე სასამართლო გადაწყვეტილება ძალაშია შესული, თუმცა დღემდე არც ერთხელ არ დაფიქსირებულა გადახდა არასრულწლოვნის სასარგებლოდ, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად შეიძლება ზოგ შემთხვევაში ვივარაუდოთ, რომ აღსრულების ბერკეტი არც თუ ისე ძლიერი სამართლებრივი ბერკეტი არის განქორწინებული ადამიანისთვის იმ შემთხვევაში, როდესაც მეორე მშობელი ანუ ალიმენტაკისრებული პირი არ ზრუნავს ბავშვზე. როგორც კვლევაში ამოვიკითხეთ, მარტოხელა მშობლებს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა აქვს, ეს არის სპეციალური სამართლებრივი და სოციალური გარანტიების არარსებობა. და რა აქვთ ამ ეტაპზე, რა ხდება და რა არის თქვენი რეკომენდაცია, როგორ უნდა იყოს იდეალურ შემთხვევაში ამ პირობებში, რაშიც თქო საქართველოა დღეს. კი ბატონო, სამოქალაქო კოდექსითვე არის გაწერილი პირდაპირ კანონში, რომ მარტოხელა მშობლებისთვის არის სპეციალური სამართლებრივი და სოციალური გარანტიები, თუმცა სიმართლე გითხრათ, ფონდმა მოიძია, ჩანაწერი არსებობს ესე, თუმცა ფონდმა როდესაც მოიძია ის საკანონმდებლო ბაზა თუსაც შეიძლებოდა გვენახა ასე თუ ის სამართლებრივი თუ სოციალური გარანტიები, ვერ მოიძიეთ ვერსად, ვერც პასუხი მივიღეთ შესაბამისი უწყებებისგან და დავიწყეთ პრაქტიკის კვლევა, სადაც რეალურად მხოლოდ საგადასახადო კოდექსში არის ერთადერთი ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც მარტოხელა დედას, რაც დისკრიმინაციული არის ცალსახად, არ ებეგრება 3000 ლარამდე შემოსავალი კალენდარული წლის განმავლობაში. თუმცა ეს ჩანაწერი არის ძალიან ძველი, არ არის ახალი ნამდვილად და არ არის 2015 წლის ოფიციალურ სტატუსთან დაკავშირებული. კი, ეს ძველი ნორმა არის ნამდვილად და შესაბამისად თუ კი დღეს კანონის დონეზე შეიძლება არსებობდეს როგორც მარტო
მარტოხელა მამა, ისევე მარტოხელა დედა. ეს ჩანაწერი მხოლოდ მარტოხელა დედებისთვის არის, ასე ვთქვათ, სარგებლიანი, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ კი ოდესმე მარტოხელა მამა მიიღებს სტატუსს, ვერ ისარგებლებს ამ კონკრეტული შეღავათით და ეს დისკრიმინაციული არის, რა თქმა უნდა, და აუცილებელი არის, რომ გამოსწორდეს. სხვა მხრივ კიდევ ერთი ერთგვარ სოციალური გარანტიები ვნახეთ ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობების სოციალური პროგრამებისა და ბიუჯეტების ჩანაწერებში, თუმცა ეს არ არის ყველა ბიუჯეტში, რა თქმა უნდა, და სპეციალურ პროგრამაში. საქართველოს თბილისის, შიდა ქართლის, კახეთის ტერიტორიაც გამოვიკვლიეთ, თუმცა საქართველოში 75 თვითმმართველი ქალაქი და მუნიციპალიტეტია, მათგან მხოლოდ 25 მუნიციპალიტეტს და თვითმმართველ ქალაქს ჰქონდა გათვალისწინებული ეს პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს გარკვეული სახით ფულად დახმარებას ერთჯერადად, ან შეშით უზრუნველყოფას, კომუნალურ შეღავათს, კვებით უზრუნველყოფასთან, წელიწადში ორჯერ დედისხესთან დაკავშირებით და სასექტემბროდ ფულად ან მატერიალურ დახმარებებს. ეს ძალიან კარგი ნაბიჯი არის ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან, თუმცა ამ დახმარებით ვერ სარგებლობს ყველა სტატუსიანი ადამიანი, ვინაიდან ამ დახმარებით ერთგვარად სარგებლობა შეუძლია მხოლოდ იმ მარტოხელა მშობელს, რომელიც არის სოციალურად დაუცველი და ასევე აკმაყოფილებს მუნიციპალიტეტის მიერ დადგენილ სარეიტინგო ქულას. ანუ ორი კრიტერიუმი არის ამისთვის აუცილებელი, უნდა იყოს სოციალურად დაუცველი და უნდა გქონდეს ის სარეიტინგო ქულა, რომელიც მუნიციპალიტეტის მიერ არის დადგენილი. რაც იმას ნიშნავს, რომ ესეც არ მოიცავს ყველა მარტოხელა მშობელს. დარჩენილები არიან ის ადამიანები, რომლებიც მართალია სოციალურად დაუცველები არ არიან, თუმცა არც მუშაობენ. სამაგიეროდ მათთვის არ არსებობს დღეს არანაირი სოციალური და სამართლებრივი გარანტია. დასაქმებული მარტოხელა მშობლები საგადასახადო კოდექსში შეღავათს სარგებლობენ, მუნიციპალიტეტის დახმარებით სოციალურ დაუცველი სტატუსის მქონენი და შუა წრე, რომელიც არც დასაქმებული არის და არც სოციალურ სტატუსის მატარებელი, დარჩენილი არის აბსოლუტურად მარტო თავიანთ ბავშვებთან ერთად და ეს ძალიან ცუდი არის, რომ რეალურად სახელმწიფოს არ აქვს დღემდე გამოკვლეული მათი მდგომარეობა და საჭიროება და უკვე 2 წელია სტატუსი არსებობს და რეალურად ქმედით ღონისძიებები დღემდე არ არის გატარებული. რა ნაბიჯებია გასატარებელი, როგორ ფიქრობთ, თქვენი რეკომენდაცია რა არის ორგანიზაციის, ანუ რა სჭირდება ეროვნულ დონეზე მარტოხელა მშობლებს იმისათვის, რომ მათი პრობლემები, მათი სტატუსი უფრო ფართ ეჭრაში იყოს განხილული. ერთ-ერთი თქვენს კვლევაში ამოვიკითხე ეს ინფორმაციაც, რომ არ არის ზუსტი რიცხვი დადგენილი. ჩვენ არ ვიცით რა არის სახელმწიფოში რა რაოდენობის ოჯახი იყოს, რა რაოდენობის მარტოხელა მშობელი იყოს. რამდენად შეესაბამება ეს? რეალურად ის 1719 ადამიანი, რომელიც გითხრათ, რომ დღეს არის სტატუსის მატარებელი ადამიანი, არ არის ზუსტი რიცხვი, რა თქმა უნდა, ვინაიდან თუ კი საქსტატის მონაცემებს გადავხედავთ, ბოლო 3 წლის მდგომარეობით დაახლოებით 3000-მდე ბავშვი არის დაბადებული, რომელთა მშობლები არ არიან რეგისტრირებულ ქორწინებაში და მეორე მშობლის მონაცემები არ არის დაფიქსირებული, ან მითითებული არის დედის განცხადებით, ასე ვთქვათ. ანუ თუ კი ბოლო 3 წლის მდგომარეობით 3000-მდე ბავშვი არის მსგავსი ფაქტობრივი მდგომარეობით დაბადებული, თუმცა სტატუსი მთლიანობაში 1719 ადამიანს აქვს მიღებული, თქვენ მიხვდებით, რომ ძალიან დიდი სხვაობა არის რიცხვებს შორის, რაც იმას ნიშნავს, რომ არ არის ინფორმირებული მარტოხელა მშობელი ამ სტატუსის შესახებ და ჩვენი ფონდი ძალიან ხშირად ინტენსიურად მართავს რეგიონებში შეხვედრებს და საკონსულტაციო გასვლები გვაქვს. ძალიან ბევრმა ვისაც აქვს სტატუსის მიღების შესაძლებლობა, არც კი იცის, არც გაუგია მსგავსი რამ სტატუსის შესახებ და უფრო მეტიც ყავს რამდენიმე ბენეფიციარი, რომელსაც შეეძლო თუნდაც საგადასახადო შეღავათით სარგებლობა ან მუნიციპალიტეტისგან დახმარების მოთხოვნა, თუმცა ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონდა. ეს პრობლემა არის ასევე სახელმწიფოს მხრიდან, ვინაიდან მას უნდა ქონდეს შესაბამისი ღონისძიებები გატარებული, რათა ინფორმირებული იყოს ის ადამიანი, ვისაც არსებობს ეს ერთგვარი სარგებელი. თუმცა გარდა იმისა, რომ რეალურად ძალიან დიდი სხვაობა არის რიცხვებს შორის, ვფიქრობთ, რომ პირველ რიგში ზუსტი რაოდენობის დასადგენა დაუცილებელი არის კრიტერიუმების გამოსწორება. პარლამენტში მინდა გითხრათ, შექმნილი არის სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რომელიც მუშაობს სტატუსის დახვეწასა და გაფართოებასთან დაკავშირებით.
ამ ჯგუფის წევრი ვართ ჩვენ, ადამიანის უფლებების განვითარების ფონდი, თუმცა ამ ეტაპზე ვიმუშავეთ კანონ პროექტზე, რომელიც შეწყვეტის საფუძველს ცვლის ამ შემთხვევაში. მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი მდგომარეობით მარტო ხელმშობელ სტატუსი უწყდება, თუ კი იგი შევა რეგისტრირებულ ქორწინებაში და ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი, ვინაიდან თუ კი სტატუსი ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე არსებობს, სტატუსიც უნდა შეწყვეტდეს ბავშვის ინტერესების გათვალისწინებით. და თუ მშობელი შევა რეგისტრირებულ ქორწინებაში, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ახალი მშობელი გახდება კი მზრუნველი ამ ბავშვის მიმართ. ამდენად ჩვენმა სამუშაო ჯგუფმა იმუშავა ტექსტზე იმგვარად, რომ სტატუსი შეწყვეტდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ბავშვის აქტო ჩანაწერში გაჩნდება მეორე მშობლის ჩანაწერი, როგორც თქვა დღეს კრიტერიუმების შემთხვევაში შეიძლება რომ სტატუსი მიიღოს. თუმცა იმედი გვაქვს, ჩვენ ყველა გავუგზავნეთ უკვე პარლამენტის სამუშაო ჯგუფს და იმედი გვაქვს, რომ გაეცნობიან და ახლო მომავალში გავაგრძელებთ მუშაობას ამ საკითხთან დაკავშირებით და პირველ რიგში ვიზრუნებთ სტატუსის გაფართოებასთან დაკავშირებით. ეს პირველი ნაბიჯია, რომელიც აუცილებლად უნდა გადადგა სახელმწიფომ. ამის შემდეგ აუცილებელია დავადგინოს ზუსტი რიცხვი, რამდენი მარტო ხელმშობელი არის საქართველოში, რა საჭიროებები აქვთ მათ, ვინაიდან იგივე საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე, ყველა მარტო ხელმშობელი არ სარგებლობს ერთი და იგივე სოციალური თუ სამართლებრივი გარანტიებით. ისინი იღებენ ამ დახმარებას იმის მიხედვით, თუ რა საჭიროება აქვთ მათ. ამდენად ასევე შერჩევითი ტიპის უნდა იყოს მარტო ხელმშობლებისთვის დახმარებები და გარანტიები საქართველოს შემთხვევაშიც უფრო მეტად მოქნილიც იქნება და სახელმწიფოსთვისაც არ იქნება ძალიან დიდი ტვირთი, ასე ვთქვათ, ამ ნაბიჯების გადადგმა. სალამი, ხა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. გავდივართ 5 წუთიან შესვენებაზე. მსმენელებს ვთქვათ, რომ დარჩნენ ჩვენთან ერთად, უსმინონ რადიო ლაივს, უსმინონ გადაცემა რეაბილიტაცია დღეს, სიხშირე FM 98. ნაწილში ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ რა იურიდიული და სოციალური საკითხებია მარტო ხელმშობლებისთვის პრობლემური და სალმე მოდი ეს ნაწილი დაუთმოთ იმ პრობლემებს, რომლებიც არის დაკავშირებული სტიგმატიზაციასთან, იმ სხვა დანარჩენ პრობლემებთან, რომლებიც რეალურად მარტო ხელმშობლებს აქვთ. საზოგადოების დამოკიდებულებიდან დაწყებული იმ ფსიქოლოგიური პრობლემებით, რომლებიც ბავშვის აღზრდაში უჩნდებათ ხოლმე და პირველი კითხვაც შესაბამისად ესეთი მაქვს. რამდენად გაკითხავენ თქვენს ორგანიზაციას და რამდენად ითხოვენ სერვისს, რომ გქონდეთ ფსიქოლოგიური მხარდაჭერა და რა ტიპის პრობლემებს ამჩნევთ თქვენ და რა ტიპის პრობლემებზე მუშაობთ ხოლმე? ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ საკითხზე ყურადღების გამახვილებისთვის. როგორც გადაცემის პირველ ნაწილში ვთქვი, ეს არ არის მარტო დაკავშირებული ეკონომიკურ პრობლემებთან დაკავშირებით იყო მარტო ხელმშობელი. ძალიან დიდი სტრესი აქვს, როგორც მარტო ხელმშობელს, ასევე მის ბავშვს, საზოგადოების მხრიდან, ვინაიდან დღეს საზოგადოება ძალიან სტიგმატიზირებული არის ამ საკითხის მიმართ. ისინი ძალიან კაცრად განიხილავენ დღეს მარტო ხელმშობლებს და ზოგადად საქართველოში გვაქვს პრობლემა სხვისი ცხოვრებისა. შესაბამისად, ეს ის ჯგუფი არის, რომელიც მაღალი მოწყვლადობით გამოირჩევიან ზუსტად ამ საკითხის გამო. თუ კი ისინი არიან დღეს მარტო დარჩენილი ადამიანები, რომლებიც მარტო ზრდიან ბავშვებს და გვერდზე არ ყავთ პარტნიორი, საზოგადოების თვალში ისინი აღიქმებიან ძალიან ნეგატიურ ფიგურებად და შესაბამისად ეს მათ სტრესს კიდევ უფრო მეტად აძლიერებს, ვინაიდან ეს იყო მარტო ხელმშობელი ძალიან რთული არის, თუნდაც იმიტომ რომ პირველ რიგში თვითონ უნდა გაუმკლავდე დანგრეული ურთიერთობის საკითხს, ამავდროულად შენ უნდა შეეძლო ბავშვს გააგებინო და ბავშვთან ურთიერთობის პროცესში გადალახო ის დაბრკოლებები, რომელიც დაკავშირებულია მარტო ხელმშობლობასთან, ვინაიდან ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ჩვენი ბენეფიციარია და უწევს ბავშვის სკოლაში თუ ბაღში გაყვანა ძალიან ხშირად აწყდებიან ზუსტად მსგავს საკითხებს და ბავშვებს ხშირად უჩნდებათ შეკითხვა, თუ სად არიან მათი მეორე მშობელი, როდესაც აპელირება ხდება სკოლაში ოჯახის დღესთან დაკავშირებით, კრებებთან დაკავშირებით, ზეიმებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ეს ის მომენტებია, რომელიც ძალიან
სტრესულ მდგომარეობაში აყენებს როგორც მარტო ხელმშობელს, ასევე ბავშვსაც და ძალიან რთული არის მათთვის ამ მდგომარეობიდან გამოსავალი იპოვენ. ზუსტად ამიტომ ჩვენი რეკომენდაციებით და ჩვენი კვლევაც მოიცავს ფსიქოანალიტიკურ ნაწილსაც, სადაც განხილული არის ზუსტად ფსიქოლოგიური ნაწილი, თუ რა მდგომარეობაში არიან დღეს მარტო ხელმშობლები, რა როლი აქვს საზოგადოებას მათთან მიმართებაში და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი როლი არის, ვინაიდან იგივე შემთხვევაში როდესაც თუნდაც განქორწინებულები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ასევე ძალიან ნეგატიური დამოკიდებულების ხვერპლი იყვნენ, დღეს საზოგადოება მათ მიმართ ძალიან ტოლერანტული გახდა, მიიღეს საზოგადოება და მიხვდნენ, რომ შეიძლება ეს განქორწინება იყოს ჩვეულებრივი მომენტი და რაღაც პერიოდში ადამიანმა შეწყვიტოს უბრალოდ თან ცხოვრება ადამიანთან. კი, მას აქვს ამის უფლება, რომ მიიღოს გადაწყვეტილება და საზოგადოების გარეშე შეუძლია, რომ რაც მთავარია ეს გადაწყვეტილება განახორციელოს. ასეთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს მარტო ხელმშობლებმაც იგრძნონ ტოლერანტული დამოკიდებულება საზოგადოების მხრიდან, რაც არ გვაქვს სახეზე. ძალიან ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ მოუმართავთ ჩვენთვის ფსიქოლოგიური დახმარებისთვის, არა მარტო თავიანთი, თქვათ, მდგომარეობის გამო, არამედ ბავშვებისთვისაც, ვინაიდან უფრო მეტად ბავშვებს უჭირთ აღქმა ხოლმე ხშირად, მაგრამ ესეც იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ვერ უმკლავდებიან მარტო ხელმშობლები ამ სტრესს და არ შეუძლიათ გადალახონ ის ფსიქოლოგიური ბარიერები. რა უთხრან გაუჩინარებული მშობლების შესახებ, რომ ხშირად რო იცი რა არის, მე დავუცდი მოდით 18 წელს, რომ ისინი რო გაახდებიან სრულწლოვნები, მე ვეტყვი რა ხდება და ბავშვები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობენ სიცრუეში, ტყუილში, გამოგონილ ისტორიებში, რაც ასევე არ არის სწორი მათი მხრიდან. ზუსტად ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენმა ორგანიზაციამ ფსიქოლოგიური დახმარებაც გავუწიოთ და ნებისმიერ მარტო ხელმშობელს, რომელსაც სჭირდება ფსიქოლოგიის დახმარება თუ ასევე მათ შვილებსაც, ჩვენი კარი ყოველთვის ღია, რა თქმა უნდა, ყავს ძალიან კარგი ფსიქოლოგები, რომლებიც ეხმარებიან მათ და ნებისმიერ შემთხვევაში, თუ კი საჭიროება იქნება იმისა, თუ სამართლებრივი დახმარება არ დაჭირდებათ, არა აქვს ამას მნიშვნელობა, თუ კი ისინი საჭიროებენ ფსიქოლოგიური დახმარებას, ყოველთვის შეუძლიათ რომ მოვიდნენ და ისარგებლონ აღნიშნული სერვისით. ჩვენი რეკომენდაციებშიც გათვალისწინებული გვაქვს აღნიშნული, ეს უნდა იყოს სახელმწიფოს ინტერესი პირველ რიგში და სახელმწიფოს მხრიდან შემოთავაზებული სერვისი, ვინაიდან იგივე პროექტის ფარგლებში ჩვენ არ გვაქვს იმის რესურსი, რომ დავფაროთ მთლიანი საქართველო, თუმცა ძალიან ბევრი არის საქართველოს მასშტაბით მარტო ხელმშობელი და სახელმწიფომ უნდა იზრუნოს და შეიქმნას ის სერვისები, რომელიც ფსიქორეაბილიტაციას შეუწყობს ხელს როგორც ქალის და მარტო ხელა კაცის, ასევე ბავშვის შემთხვევაში. სალომე, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გადაცემის ბოლოს შენ აუცილებლად იტყვი საკონტაქტო ინფორმაციას, რომელიც იქნება მსმენელისთვის აუცილებელი და გამოსადეგარი, რომ დაგიკავშირდნენ და ისარგებლონ თქვენი სერვისით, ისარგებლონ იმ გამოცდილებით, რაც თქვენ დაგიკროვდათ და რომ არ დაგვავიწყდეს, აუცილებლად გადაცემის ბოლოს გამოვაცხადოთ საკონტაქტო ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ნებისმიერ ადამიანს, ვისაც გაუჩნდება სურვილი, რომ დაგვაკონტაქტოს, შეუძლიათ როგორც ონლაინ რეჟიმის ფარგლებში ესტუმრონ ჩვენს ვებგვერდს hrdf.gr ან დაგვიკავშირდნენ უშუალოდ ჩვენი პროექტის იურისტებს ნომერზე 24775666 ან მობილურის ნომერზე 591-617, სადაც ჩვენი იურისტები, რა თქმა უნდა, გაუწევენ კონსულტაციას, თუმცა თუ კი საჭიროება გახდება, რომ ფსიქოლოგიური დახმარებაც მიიღონ, რა თქმა უნდა, გადამისამართებიან ფსიქოლოგებთანაც. მადლობა სალომე. და მანამდე გადაცემის მიწურულს ბოლოს შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, შევაჯამოთ ის გამოწვევები, რის წინაშეც დგანან მარტო ხელმშობლები და კიდევ ერთხელ ერთად მოუწოდოთ საზოგადოებას, რომ იყვნენ უფრო მეტად ტოლერანტულები, რომ სულ გვახსოვდეს ჩვენ ჭირდებით იმ ადამიანებს, ვინც მარტო ხელობაში ზრდის შვილს, განსაკუთრებით ჭირდებით, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საბავშვო ბაღის პედაგოგების როლი ამ დროს, როცა მე მახსენდება ერთი შემთხვევა, როდესაც ქალბატონი მარტო დედა ამ შემთხვევაში ყვებოდა ისტორიას, როდესაც მასწავლებლის მხრიდან იყო განმეორებითი მოთხოვნა ბავშვზე მოეტანა ოჯახის სურათი და ეს ამ ქალბატონს იყო ძალიან დიდი პრობლემა, არ არსებობდა მის პარტნიორის სურათი, არ უნდოდა ამაზე საუბარი და სრული ქაოსი ქონდა, არ იცოდა რა ექნა და
ფაქტიურად ბაღის მასწავლებელთანაც კომუნიკაცია არ ქონდა სწორი, ვერ გააგებინა საკუთარი საჭიროება, ეს დაკავშირებულია სირცხვილთან, ხშირ შემთხვევაში, დაკავშირებულია დანაშაულის განცდასთან, იმ განცდასთან, რომელიც ხშირად ჩვენთვის ყოველთვის აუტანელია და მძიმედ სატარებელია. ამიტომ ნებისმიერ გოლის ეს იქნება საბავშვო ბაღის პედაგოგები, სკოლის მასწავლებლები, პერსონალი, რომელიც სამედიცინო კლინიკებს წარმოადგენს, დახმარებას უწევს. ჩვენი ეთერით მივაწვდინოთ ხმა მარტო ხელმშობლების სახელით და ვისაუბროთ ამაზე, რომ ჩანაწერიც კი სამედიცინო დოკუმენტში, სადაც დაბადების მოწმობაში თუ არ ფიქსირდება მამის სახელი, ეს უკვე საკმარისი უნდა იყოს საზოგადოებისთვის ნამდვილად. აღარ უთხრან განსაკუთრებით მოითხოვენ რა თქმა უნდა მეორე მშობლის შესახებ მონაცემები. კი ძალიან ბევრი ფაქტი არის ნამდვილად ამის შესახებ და მინდა გითხრათ ისიც რომ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ასე ვთქვათ პედაგოგს მიუჩნევია მისი საქციელი პირიქით ერთგვარ მხარდაჭერად მარტო ხელმშობლისთვის, როდესაც ზეიმიდან გამომდინარე, როდესაც ოჯახის დღეს ეხებოდა, უთხრა ბავშვს, რომ აი ეს მამასთვის დახატული სურათი და ჩემთან დარჩება და მოგვიანებით მოაკითხავს. ანუ ეს არის ზუსტად საზოგადოების პრობლემა, რომ საზოგადოება არ იღებს საბოლოოდ მათ როგორც მარტო ხელებს და მათ როგორც ერთ მშობელს ბავშვთან მიმართებაში. ანუ უნდა გავაცნობიეროთ საზოგადოებამ, რომ შეიძლება არსებობდეს და ეს ჩვეულებრივი მომენტია არის, თუ კი იარსებებს ერთმშობლიანი ოჯახი და ეს არ არის აუცილებელი და არ არის სრულყოფილებისთვის, რომ ოჯახში იყოს ორი ადამიანი უპირობოდ. ასე რომ თუ კი საზოგადოება მიიღებს ამ ადამიანებს და მათ შვილებს ისეთებს, როგორებიც არიან და მათ მიმართ დამოკიდებულება იქნება მაქსიმალურად პოზიტიური, დამიჯერეთ, რომ ეს ადამიანები უფრო მეტად გაძლიერდებიან, უფრო მეტად იქნებიან თავდაჯერებულები, რა თქმა უნდა, და შეძლებენ სოციალიზაციას ჩვენ საზოგადოებაში. და აუცილებელი არის, რომ ამაზე ყველამ ერთნაირად და ერთნაირი ინტერესით ვიმუშაოთ ყოველთვის. თავდაჯერებული და მშვიდი მშობელი ზრდის ახალ თაობას, შვილს, სადაც ნაკლები ფსიქიკური აშლობებია, ნაკლები პრობლემებია და რა თქმა უნდა ბავშვის მომავალი იმ ადამიანის მომავალი, ვის გამოც აღმოჩნდა მარტოხელობაში, იქნება გაცილებით უკეთესი. ძალიან დიდი მადლობა სალომე. რამის თქვა ხო არ გინდა? არა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ თქვენი ნომერით, ჩვენს საკონტაქტო ნომერს 477 566 591 600 დაგუკავშირდით ნებისმიერ შემთხვევაში. არა აქვს მნიშვნელობა საქართველოს რომელ რეგიონში ცხოვრობთ. ჩვენ ყველგან გაგიწევს კონსულტაციას და დაგეხმარებით შეძლების დაგვარეთ მაქსიმალურად, რომ ვიზრუნოთ თქვენი უფლებებისთვის და თქვენი გაძლიერებისთვის. ჩვენ გადაცემა დასასრულს მივახოდა გემშვიდობები ძვირფასო მსმენელებო, დღეს რეაბილიტაცია დღეს ეთერი დავუთმეთ მარტო ხელმშობლების საკითხებს. ჩვენ სტუმარი იყო სალომე მეზონიშვილი, პროექტის კოორდინატორი, მე სოფო ტაბაყვა გადაცემის წამყვანი. შეგიძლიათ გადაცემა უსმინოთ განმეორებით შაბათს 12 საათზე, იყავით ჩვენთან, უსმინეთ გადაცემა რეაბილიტაცია დღეს FM 98-ზე რადიო ლაიფის ეთერში. გემშვიდობებით. ნახვამდის. გაეცანით. საქართველოში არსებულ ფსიქოსოციალურ და სამედიცინო სარეაბილიტაციო პროგრამებს. მოისმინეთ წამყვანი სპეციალისტების რჩევები. გაიგეთ უფრო მეტი თანამედროვე სარეაბილიტაციო სერვისების შესახებ. უსმინეთ Life FM-ზე გადაცემ